რადგან თვითონ მიცხვარების რაოდენობა ძალიან ცოტა, ვინც სწავლობენ ქართულ ენას. ერთი გამოთქმა, შენ რომ ეს გვიგერები ხო? ეექტივი და კ, ჭ, წ და ასე შემდეგ. მიცხვარების უმრავლესობისთვის ცოტა უცხოა. და ამიტომ რომ ცდილობენ რომ ილაპარაკონ ქართულად თავდაპირველად ესეთი გამოთქმა ცოტა განსხვავებულია და ამიტომ აქედან გამომდინარე ქართულ ერობას აქვს ესეთი შთაბეჭდილება, რომ ქართული ენა ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე რუთული ენა. კი, ობიექტურად რუთულია, მასალები ძალიან ცოტა და ქართულ ერებიც ელაპარაკებიან უცხოებს არა ქართულად, არამედ ინგლისურად. დღეს ვერ განვიხილავთ ეხლა მაგას, რატო ხდება მაგალითად, რომ ანუ შენ ქართულად მელაპარაკები, მე როგორც უცხოელი და ეთნიკურად არაქართველი და მე გპასუხობ ინგლისურად. ეგ კიდე ცალკე გამოწვევების ამბავი არის და მაგაზე დღეს არ ვილაპარაკებთ, მაგრამ ისე აბსოლუტურად გასაგებია, რასაც გულისხმობ შენ რა.